უმცირესობათა რეკომენდაციები პარლამენტს, პროკურატურას, სამინისტროებს და უმაღლეს სასწავლებლებს. სახალხო დამცველთან არსებულმა რელიგიათა საბჭომ მთელი რიგი სახელმწიფო და არასახელმწიფო უწყებებისთვის სპეციალური დოკუმენტი შეიმუშავა. რაზე წუხან საქართველოში არსებული რელიგიური კონფესიები და გაერთიანებები და რას ითხოვენ სახელმწიფოსგან, ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. Რეკომენდაციები საქართველოს პარლამენტის, მთავრობის, უმაღლესი სასწავლებლებისა და მედიისათვის. სახალხო დამცველთან არსებულმა რელიგიათა საბჭომ სპეციალური დოკუმენტი შეიმუშავა, რომელიც რამდენიმე მიმართულებით მნიშვნელოვან ცვლილებებს გულისხმობს. ბევრი რამის მკურნალია განათლება და თუ კი ამ სივრცეში იქნება ჯანსაღი მიდგომები, ბევრ რამეს ეშველება ტოლერანტობის, თანასწორობის კუთხით. ევანგელურ ბაპტისტური ეკლესიის ეპისკოპოსი რეკომენდაციების შემუშავებისას განათლების მიმართულებით მუშაობდა. განათლების სამინისტროსა და უმაღლესი სასწავლებლებისთვის განკუთვნილ რჩევებში სასკოლო სახელმძღვანელოებსა და სკოლებში რელიგიური ნეიტრალიტეტის დაცვის საჭიროებაზეა საუბარი. თუ კი სახელმძღვანელოებშიც იქნება მრავალფეროვნების საკითხი უფრო ნაცვლად ასახული, უფრო პოზიტიური კუთხით დანახული, ესეც ძალიან ბევრ ამას დაეხმარება. რეკომენდაციების შემუშავებაში მონაწილეობდა ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაც. რატომ ითხოვენ რელიგიური უმცირესობები პარლამენტისგან, უმცირესობასთან გათანაბრებულ საგადასახადო რეჟიმს და პროკურატურისგან რელიგიური ნიშნით ჩადენილი დანაშაულის სათანადო კვალიფიკაციას საიას იურისტი განმარტავს. იმისათვის, რომ ყველა რელიგიურ გაერთიანებას ჰქონდეს თანაბარი შესაძლებლობები საკუთარი საქმიანობის განხორციელებისა და რომელიმე მათგანი არ იყოს წახალისებული, აუცილებელი არის მათი საერთო საფუძვლებზე რეგულირება. საქართველოს პროკურატურა არ არის ბოლომდე ადეკვატური იმ დანაშაულებების გამოძიების დროს, როდესაც ხდება დანაშაულის ჩადენის მოტივი არის რელიგიური შეუწყნარებლობა. კიდევ ერთი საკითხი, რომელსაც რელიგიათა საბჭო წუხს კულტურული მემკვიდრეობის დაცვას ეხება. სახალხო დამცველთან არსებული რელიგიათა საბჭო 23 რელიგიური კონფესიისა და ორგანიზაციისგან შედგება. იმშელებს თუ არა მთავრობა საბჭოს წინადადებებზე, ეს უახლოეს მომავალში გახდება ცნობილი.